ეს იყო ნინო სამყურაშვილი, მადლობა ნინო. და ჩვენ ისე სოფელ ბოდბესთან მოხდარ ავტოსაგზაო შემთხვევას ვუბრუნდებით. ავარიისას დაშავებული ჯარისკაცები, რომელთა მდგომარეობა შედარებით ძვირია, თბილისში გადმოიყვანეს. ერთ-ერთ დაზარალებული ინგოროყვას კლინიკაშია მოთავსებული. იქ იყოვება ჩვენი კორესპონდენტი შოთა კიკნაძეც, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერთვება. შოთა, როგორ აფასებენ ექიმები დაშავებული სამხედრო მდგომარეობას? დიახ, ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად დაშავებული ერთი სამხედრო მოსამსახურე ინგოროყვას სახელობის კლინიკაში სულ რამდენიმე წუთის წინ გადმოიყვანეს. მისი მდგომარეობა არის შედარებით მძიმე, სწორედ ამის გამო მიიღეს ექიმებმა მისი თბილისში გადმოყვანის გადაწყვეტილება. აქ იმყოფებიან დაშავებული სამხედროს ოჯახის წევრები, თუმცა ისინი ამ დროისათვის ჟურნალისტებთან კონტაქტისაგან თავს იკავებენ. რამდენიმე წუთში ამავე კლინიკაში ელოდებიან კიდევ ერთ სამხედრო მოსამსახურეს, რომელიც კატასტროფის ცენტრის ბრიგადას უკვე გადმოყავს თბილისში. აქ იმყოფება საქართველოს თავდაცვის მინისტრი ლევან იზორია, რომელიც ახლა ჩვენს კითხვებს უპასუხებს. ბატონო ლევან, საღამომშვიდობით, პირველ რიგში მადლობა, რომ მიიღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. ბატონო ლევან, როგორი არის ოფიციალური მონაცემები დაშავებულთა შესახებ და როგორი არის მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა? მე მინდა პირველ რიგში სამძიმარი გამოხატო დაღუპული ჯარისკაცის ოჯახის მიმართ. ჩვენ ამ მძიმე წუთებში ვიდგებით ოჯახის გვერდით და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს მძიმე დანაკარგი და ტკივილი შეუმსუბუქოთ. ბუნებრივია, სამინისტრო მზად არის ფინანსურად ყველა სხვა საშუალებებით გვერდში დაუდგეს დაშავებულების ოჯახს და ჩვენ ქონდა შესაძლებლობა ადგილზე გავცნობოდით მდგომარეობას. სამწუხარო ფაქტი მოხდა. იყო შემთხვევები, როდესაც ჯანმრთელობის მდგომარეობა მართლაც სერიოზული საფრთხის ქვეშ იყო, მაგრამ ძალიან ეფექტიანმა მოქმედებამ თითოეული უწყების, განსაკუთრებით სამაშველო სამსახურის, საპატრულო პოლიციის და ხაზგასმით და განსაკუთრებით გამოყოფდი ადგილზე დედოფლის წყაროში სამედიცინო პერსონალის, უზრუნველყო ის, რომ ჩვენ გვაქვს ნაკლები დანაკარგი და თავიდან ავიცილეთ სხვა მძიმე შედეგებიც. მათმა ოპერატიულმა მოქმედებამ მოგცა იმის შესაძლებლობა, რომ დღეს უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ ეს მდგომარეობა არის სტაბილური და სამედიცინო პერსონალი ყველაფერს გააკეთებს. ხედავთ, რომ ჯანდაცვის მინისტრიც ადგილზეა, რათა მათი სიცოცხლე შევინარჩუნო თითოეულის. ბატონი პრემიერი იყო მუდმივ კონტაქტზე და აკონტროლებდა სიტუაციას. ასევე მინდა საპატრიარქოს მადლობა გამოუხატო თანადგომისთვის. ჩვენ გრძნობდით ძალიან დიდ ხარდაჭერას თანადგომას ჟურნალისტების მხრიდან, საზოგადოების მხრიდან. თითოეულს მინდა ეს მადლობაც გამოუხატო. ოფიციალური მონაცემები რამდენი არის დაშავებულთა შესახებ? ორის ტრანსპორტირება, ერთ-ერთი რამდენიმე წუთის წინ მოიყვანეს, კიდევ ერთს ელოდებიან ინგოროყვას კლინიკაში. კიდევ რამდენი სამხედრო მოსამსახურის გადმოყვანა იგეგმება? უკვე ინგოროყვას კლინიკაში იმყოფება ჯარისკაცი მიქანაია. ორს ველოდებით, გელაშვილს და ლატარიას. როგორც გითხარით, მათი მდგომარეობა ჯანმრთელობის სხვებთან შედარებით უფრო მძიმეა, თუმცა სტაბილური. ამიტომ მე ყველანაირად ვცდილობ ოჯახთანაც ჰქონდეს კომუნიკაცია, რომ მათაც ჰქონდეთ შესაძლებლობა მოინახულონ თავიანთი ოჯახის წევრები და მინდა საზოგადოებას უთხარო, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ბიჭების ჯანმრთელობის უზრუნველყოფისთვის. სამინისტრო მზად არის ყველანაირად გვერდში დაუდგეს ოჯახებს. ბატონო ლევან, თუ გაქვთ პირველადი ინფორმაცია, რა გახდა ავტოსაგზაო შემთხვევის მიზეზი? ამაზე უკვე გამოძიება დაწყებული და ამიტომ მე წინასწარი შეფასებებისგან ბუნებრივია თავს შევიკავებ. ახლო მომავალში ამაზე დეტალური ინფორმაცია საზოგადოებას ვაუწყებთ. დიდი მადლობა. ჩვენ შეკითხვებს საქართველოს თავდაცვის მინისტრი პასუხობდა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ინგოროყვას სახელობის კლინიკაში კიდევ ერთ დაშავებულ სამხედრო მოსამსახურეს რამდენიმე წუთში ელოდებიან. აქ იმყოფება ასევე საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი, რომელიც დაშავებულ სამხედროს პირადად მოინახულებს.